გამარჯობა. ვაგრძელებთ შეხვედრების ციკლს მშობლებთან ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ორგანიზებით და დღევანდელ შეხვედრას ფასილიტაციას გაუწევ მე, თინა თინაოსაჯანიშვილი, ადრეული ჩარევის სპეციალისტი და ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემა, როგორც ალბათ სათაურიდან შეიტყვეთ, იქნება ემოციური ორმხრივი რეგულაცია და თვითრეგულაცია აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებში და არამარტო. იმიტომ რომ რეალურად ემოციური რეგულაცია არის ის საბაზისო პროცესი, რაც საფუძვლად უდევს ძალიან ბევრი უნარის განვითარებას, როგორიც არის მაგალითად ყურადღების კონცენტრაცია, სოციალური ჩართულობა, სოციალურ-ემოციური განვითარება, კომუნიკაცია და ასე შემდეგ. ემოციებს დიდი როლი უკავია ჩვენ ცხოვრებაში და რეალურად რომ წარმოვიდგინოთ, ამ ემოციების ინტენსივობა არის ამ შემთხვევაში ჩვენთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე, იმიტომ რომ როდესაც ემოცია არის ძალიან ინტენსიური, ესეთი ექსტრემალური, მკაფიო, იგი ხელს უშლის ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩართულობაში. და გულისხმობ იმას, რომ მაგალითად თქვენ თავზეც რომ წარმოიდგინოთ, როდესაც განიცდით რაღაც ძალიან ინტენსიურ ემოციას, და მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება დადებითი თუ უარყოფითი ემოცია, თქვენ მთლიანად ხართ მოცული ამ ემოციით და გიჭირთ ყურადღების კონცენტრირება კონკრეტულ აქტივობებზე. მაგალითად, როდესაც თქვენ ცხოვრებაში ხდება რაიმე ძალიან სასიამოვნო, რაც თქვენ შეიწვევს ისეთ დიდ ემოციას, რომ ეს აჟიტაციაში გადაგდით, ალბათ შეამჩნევთ, რომ ძნელია ყურადღება გაამახვილოთ კონკრეტულ რაიმეზე, ან თუნდაც მიიღოთ ინფორმაცია, რასაც გარემოდან იღებთ, ან გადადგათ კონკრეტული ნაბიჯები და ასე შემდეგ. იქამდე სანამ არ დაარეგულირებთ ამ ემოციას და არ შეძლებთ ადაპტურ ფუნქციონირებას, იგივეა უარყოფით ემოციასთან მიმართებით ცხადია. და სწორედ ემოციურ რეგულაციაში გულისხმობთ იმას, რომ ადამიანმა უნდა შეძლოს მიმართულება მისცეს თავის ემოციას, შეძლოს დაარეგულიროს, მოდულირება მოახდინოს და განახორციელოს ადაპტური ქცევა. და ამისთვის ადამიანი იყენებს ხოლმე გარკვეულ სტრატეგიებს, რომლებიც რეალურად ღრმა ბავშვობიდან იწყება. ერთ-ერთი ასეთი სტრატეგია არის ქცევითი სტრატეგია, რომელიც რეალურად გულისხმობს იმ მოტორულ და სენსომოტორულ აქტივობებს, რაც თვალისთვისაც ადვილად შესამჩნევია. მაგალითად, როდესაც ბავშვი პირში იდებს თიც და წყალს, ან პირში იდებს სხვადასხვა საგნებს. ეს ჭირდება მას იმისთვის, რომ მოიპოვოს ეს დარეგულირებული ემოციური მდგომარეობა. უფრო შედარებით მაღალ საფეხურზე, მაშინ როდესაც ბავშვს უკვე აქვს ენობრივი და მეტყველების კომპონენტები, იგი იყენებს ენობრივ სტრატეგიებს. რაშიც იგულისხმება, რომ მას შეუძლია ის სიმბოლური საშუალებები გამოიყენოს, რაც გააჩნია, მაგალითად ჟესტები, სურათები ან სიტყვები და ასე შემდეგ. და ამ ქცევით სტრატეგიებთან ერთად კომბინაციით, მაგალითად, როდესაც ბავშვი დაეცემა, შეიძლება მან თქვას, რომ არაუშავს, მალე გამივლის და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი საკმაოდ მაღალი საფეხურის სტრატეგიები, ეს არის მეტაკოგნიტური სტრატეგიები, რომლებიც გულისხმობს უკვე სხვა მრავალი უნარის არსებობას, როგორიც არის სხვისი პერსპექტივის გაზიარება და გათვალისწინება, სოციალური წესების აღქმა და მათი მიყოლა, ეთიკური წესების გათვალისწინება, საკუთარი ქცევის ცვლილება, ასევე საკუთარი შესაძლებლობების გაცნობიერება და ასე შემდეგ. და რეალურად ამ აგზნების დარეგულირებისთვის ჭირდება ბავშვს ეს ყველაფერი და მნიშვნელოვანია განმარტოთ ისიც, რა იგულისხმება აგზნების ცნებაში. ეს არის რეალურად ის ფიზიოლოგიური მდგომარეობა, რომელიც სპექტრზე შეიძლება დავახასიათოთ, როგორც ღრმა ძილიდან ღვიძილის ან აჟიტაციის მდგომარეობამდე. ესეთი გრადაციული მდგომარეობები დღის განმავლობაში ცხადია სხვადასხვა მდგომარეობაში შეიძლება იყოს ადამიანი, ან ზოგიერთი ადამიანი შეიძლება მკვეთრად გამოხატული იყოს ამ სპექტრის რომელიმე მხარეს. მაგალითად, ალბათ გინახავთ ბავშვი, რომელიც ძალიან აქტიურია, დღის განმავლობაში ხშირად ერთვება ფიზიკურ აქტივობებში, იშვიათად ნახავთ დამჯდარს, თითქოს არ ელევა ენერგია. ამ შემთხვევაში ეს ბავშვი აგზნების დონით უფრო მაღალი აგზნების ფიზიოლოგიური მდგომარეობით გამოიხატება. და მეორე მხრივ, ბავშვი, რომელიც პირიქით მოდუნებულია, უმეტესად ურჩევნია ასეთ მჯდომარე აქტივობები, ნაკლებად ერთვება ფიზიკურ აქტივობებში, ამ შემთხვევაში მისი ფიზიოლოგიური აგზნების დონე არის დაბალი.
Da am Agnebistonis Regulatiashi, die Dingnischnolopa, der Roli Ukavia, Autonomie Nervous Systems, Romelitz, Automaturat, Passops, Karimoten, Montinares, Quatesqua, Stimulse. Da am Autonomie Nervous Systems, da im Nebelovici Strategie, bis Kamok eine Bitrat, Semot, wie so, Bretanuk, Zevitieno, Prüda, Metacognitoris, Schwalb, bis Kamok eine Bit, Adamia Schulz, Sakotari, Emotiuri, Ponis Regulatia. Da magalit ist auch so, dass man zarmowit ginot rogor chteba es, pirobit hat zarmowit ginot bauschwi, romelitz ezoshi tamashops, da ushat haris sami anot chitzglis, da magalit hat eschnia zaglis. Da shori achlos gaiko zaglis chepa, da misi autonomie uri nervuli sistema maschina gadadis fiziologiura da magali agznebis mtgomareobashi, imit orom misi scheuli, da misi organizmi aghikvams am garemotan momartul stimuls rogorc saptkhes. Magram mas amave dros aks nembelobiti strategiebi, am shemtkhoeshi 3-4 წლის ბავშვს ექნება ქცევით და ენობრივი სტრატეგიები და ქცევით სტრატეგიების თანახმად მან შეიძლება თქვათ ყურზე აიფაროს ხელი, როდესაც ეს სტიმული მისთვის უსიამოვნოა, ან თქვათ თქვას რომ ძაღლი შორს არის, ან პატრონს დაბმული ყავს. Da ასე შემდეგ და შესაბამისად შეინარჩუნოს აგზნების ოპტიმალური დონე, რაც მას მისცემს საშუალებას, რომ ადაპტურად იფუნქციონიროს. Da მნიშვნელოვანია განვიხილოთ, როგორ ხდება ამ ემოციური რეგულაციის განვითარება ტიპური განვითარების შემთხვევაში, რადგან ეს მოგვცემს საშუალებას გარკვეული ჩარჩო შევიქმნათ და ამ ჩარჩოდან შევაფასოთ გარკვეული ქცევები. Da გამოყოფენ ორ მხრივ რეგულაციას და თვით რეგულაციას, რომელიც სათაურში უკვე ვახსენეთ. Რეალურად ამ ორის გამიჯვნა არის პირობითი და ისინი ერთმანეთზე ახდენს გავლენას ეხმარებიან, ასე ვთქვათ, ერთმანეთის ჩამოყალიბებაში. Და რომ წარმოვიდგინოთ, რა არის ორმხრივი რეგულაცია და თვითრეგულაცია, ორივე მიმართულია იმისთვის, რომ ადამიანს ოპტიმალური დონის შენარჩუნებაში დაეხმაროს. Მაგრამ ორმხრივი რეგულაცია ხორციელდება სოციალური კონტექსტის ფარგლებში და მასში იგულისხმება ბავშვის უნარი, რომ მოითხოვოს ან მიიღოს სხვა ადამიანისგან დახმარება იმისთვის, რომ შეინარჩუნოს და შეძლოს ემოციური რეგულაცია. Და თვითრეგულაციის სტრატეგიები არის ის სტრატეგიები, რასაც ბავშვი თავად წამოიწყებს და თავადვე მართავს. Თვითრეგულაციური სტრატეგიები, უფრო სწორედ ორმხრივი რეგულაციური სტრატეგიები განვითარებას იწყებს ღრმა ბავშვობიდან და რეალურად დაბადების პირველივე წამებიდანვე, როგორც კი უფროსები იწყებენ ბავშვისგან მომდინარე სიგნალებზე სენსიტიურ პასუხს. Მაგალითად, როდესაც ჩვილი იღიმის და უფროსიც მას საპასუხოდ უღიმის, ან როდესაც ჩვილი, ვთქვათ, შეწუხებულია და უფროსი ცდილობს იგი დაამშვიდოს და იპოვოს მისი დისტრესის წყარო. Ყველაფერი ეს ეხმარება ბავშვს იმისთვის, რომ მოიპოვოს ემოციური, შეძლოს ემოციური რეგულაცია და ამას აღწევს სხვისი დახმარებით. Ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია 6 თვემდე ასაკში, როდესაც ნერვული სისტემა ჯერ ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის და ბავშვი მკვეთრად და სხვადასხვა განსხვავებულ აგზნების დონეებს განიცდის ხოლმე. Ამ დროს კრიტიკულია მშობლის ჩართულობა, რომელმაც უნდა აღიქვას ბავშვისგან მომდინარე სტიმულები, დაინახოს, წაიკითხოს, ანუ მოახდინოს მათი ინტერპრეტაცია, თუ რის შესახებ აწვდის მას ბავშვი ინფორმაციას და შესაბამისი ქცევა განახორციელოს და დაეხმაროს ბავშვს ამ სირთულის დაძლევაში, ასე ვთქვათ. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში მშობლის თუ სხვა მზრუნველების ჩართულობა. Da შემდგომში, როდესაც ეს პროცესი ბავშვის ცხოვრებაში მუდმივად ხდება, იგი ეტაპობრივად სწავლობს შემდგომში უკვე განვითარებასთან ერთად, როდესაც სხვა უნარებით შემოდის მის ცხოვრებაში, ბავშვი უკვე თავად იწყებს ამ დახმარების მოთხოვნას მშობლისგან. Ანუ თუ 6 თვის ასაკში პირობითად ბავშვისგან მომდინარე ეს სიგნალები არ იყო განზრახული და იგი მიზანმიმართულად არ ტიროდა იმისთვის, რომ მიეღო მშობლისგან დახმარება, უკვე 1 წლის ასაკში იგი მისი ეს სიგნალები უკვე მიზანმიმართულია და მან უკვე იცის, როგორ მოითხოვოს მშობლისგან კონკრეტულად
კონკრეტული დახმარება და იგი უკეთესადაც აცნობიერებს თავის საჭიროებებსაც. მაგალითად, თუ აქამდე ბავშვის ერთადერთი ესეთი ძირითადი იარაღი იყო ტირილი და ტირილი დაგებინებდა მშობლებს რა საჭიროებები ჰქონდათ, პირობითად უკვე ერთი წლის ბავშვი მაგალითად სხვა სტრატეგიებსაც იყენებს იმისთვის, რომ მშობლებს საკუთარი საჭიროებების შესახებ შეეტყობინოს. მაგალითად, როდესაც მას სჭირდება კომფორტი, იგი ხელებს აიწევს მშობლისკენ, ამას შეიძლება გარკვეული ვოკალიზაციაც მოაყოლოს და ამით ანიშნოს მათ, რომ მას რეალურად ხელში აყვანა უნდა. გარდა ამისა, შემდგომ ეტაპზე, როდესაც უკვე შემოდის ენობრივი კომპონენტი, ბავშვს უკვე საშუალება აქვს ერთი, რომ იგი კიდევ უფრო უკეთესად აცნობიერებს საკუთარი სხეულისგან მომდინარე სიგნალებს და კიდევ უფრო მეტი სტრატეგია აქვს იმისთვის, რომ მშობელს შეატყობინოს საკუთარი საჭიროებების შესახებ. და ეს არის უკვე რეალურად ის მეტყველება ან სხვა სიმბოლოები, ვთქვათ, ჟესტის საშუალებით, რომ გაწიოს თეფში, როდესაც საჭმელი აღარ უნდა და ასე შემდეგ. შესაბამისად, მშობლისთვისაც უფრო მარტივია აღიქვას, რა სურს ბავშვს და როგორ შეიძლება მას დაეხმაროს. და ეს თანმიმდევრული, მშობლის თანმიმდევრული პასუხები ბავშვის რეაქციებზე ბავშვს აძლევს საშუალებას, რომ აღიქვას, რომ სოციალური სამყარო მის გარშემო არის პროგნოზირებადი, არის თანმიმდევრული, კონტროლირებადი და მას შეუძლია ემოციების მართვა და არ არის აუცილებელი, ასე ვთქვათ, ამ ემოციებმა წალეკონ. და შემდგომ უკვე წინა სასკოლო და თქვათ დაწყებითი სკოლის ასაკში, როდესაც ბავშვს უკვე აქვს ეს მეტაკოგნიტური სტრატეგიებიც, რომელზეც დასაწყისში ვისაუბრეთ, ანუ შეუძლია უკვე გამოიყენოს, დაეყრდნოს წინარე გამოცდილებას, გამოიყენოს სხვადასხვა სოციალური კონტექსტის აღქმა და შესაბამისად თავისი ქცევის ცვლილება. ამ დროს მშობლები უფრო ნაკლებად ცდილობენ ხოლმე ფიზიკურად ბავშვის დახმარებას, რადგან მათ და ახალისონ ბავშვის თვითრეგულაციური უნარები და მხოლოდ მაშინ ერევიან, ასე ვთქვათ, ესე ფიზიკურად და ინტენსიურად, როდესაც ატყობენ, რომ ვთქვათ, ბავშვი უკვე წვავე დისრეგულაციის სიტუაციაში გადადის და მისთვის ძალიან რთულია ამ ემოციასთან გამკლავება და ასე შემდეგ. და თვითრეგულაციური უნარები, არ უნდა ვიფიქროთ თითქოს ორმხრივი რეგულაციური უნარები ვითარდება და შემდეგ სადღაც მოგვიანებით ასაკში იწყებს თვითრეგულაციური უნარები განვითარებას. რეალურად თვითრეგულაციური უნარები ღრმა ბავშვობიდან იწყება და თავიდან მოცემულია, ასე ვთქვათ, ბიოლოგიური დამცავი მექანიზმების სახით. ამაში იგულისხმება ის, რომ მცირე ასაკშიც კი ბავშვებს აქვთ ეს თანდაყოლილი ბიოლოგიური მექანიზმები, რომლებიც საშუალებას ააძლევს მათ თავი აარიდონ იმ სტიმულებს, რომლებიც მათთვის უსიამოვნოა. მაგალითად, როდესაც ინტენსიურ ხმაურს გაიგებს ბავშვი, მას შეიძლება სხეული დაეჭიმოს. ან როდესაც, ვთქვათ, რაიმე ხედველობითი სტიმული მისთვის უსიამოვნოა, მას შეიძლება მზერა გადაიტანოს სხვა რაიმეზე, თვალი დახუჭოს და ასე შემდეგ. და ეტაპობრივად ამ ორმხრივი რეგულაციის სტრატეგიების განვითარებასთან ერთად, მშობლის პასუხებთან, თანმიმდევრული პასუხებთან ერთად და ამ ბიოლოგიური დამცავი მექანიზმების საშუალებით ბავშვი უკვე სწავლობს მიზანმიმართულად ამ ქცევითი სტრატეგიების გამოყენებას. და საწყის ეტაპზე ეს ხდება იმ სენსომოტორული და მოტორული აქტივობების სახით, რაზეც უკვე ვისაუბრეთ. მაგალითად, თითის წოვა, საგნების პირში ჩადება, საწოვარას წოვა იგივე, ან წინდა უკან რწევა და ასე შემდეგ. შემდეგ ეტაპზე, როდესაც ბავშვის ცხოვრებაში შემოდის უკვე ეს ენობრივი კომპონენტი, მას აქვს საშუალება, რომ გამოიყენოს უკვე ენობრივი სტრატეგიები იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ოპტიმალური ემოციური ფონი და ამ შემთხვევაში იგულისხმება ზუსტად ის, რაზეც დასაწყისში ვისაუბრეთ, რომ თქვა ტრაქცევის შემთხვევაში მას შეიძლება თქვას არა უშავს და ასე შემდეგ. და შემდგომ ასაკში უკვე შემოდის მეტაკოგნიტური სტრატეგიები, რომლებიც ეხმარება ბავშვს იმაში, რომ განახორციელოს ადაპტური ქცევა და ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში შესაბამისად დაეხმაროს საკუთარ თავს, რომ მოიპოვოს ემოციური რეგულაცია. ამ შემთხვევაში უამრავ უნარს ეყრდნობა ბავშვი გამეორების, რომ ეს არის სოციალური კონტექსტის აღქმა, ეთიკური წესების გათვალისწინება, სხვისი პერსპექტივის აღქმა, სხვისი ემოციის აღქმა და გათვალისწინება,
და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი აქ არის ემოციური მეხსიერება, რომელიც საკმაოდ დიდ გავლენას ახდენს ხოლმე ადამიანის ამ შემთხვევაში ბავშვის ქცევაზე. მაგალითად, თუ ბავშვს, ვთქვათ, ემოციურად ბავშვისთვის პედიატრთან ვიზიტი ასოცირდება რაღაც უარყოფით ემოციასთან, მას შეიძლება საკმაოდ ესეთი გამოკვეთილი შფოთვითი რეაქცია ჰქონდეს იქამდე, სანამ მოუწევს პედიატრთან ვიზიტი. და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ხოლმე აუტიზმის სპექტრის დარღვევის დროს, რასაც ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. თუმცა ახლა მნიშვნელოვანია, რომ განვიხილოთ, როგორ ხდება იგივე ორ მხრივ და თვითრეგულაციური უნარების განვითარება აუტიზმის სპექტრის დარღვევის შემთხვევაში. და ისევ და ისევ, როგორც ვისაუბრეთ, ორ მხრივი რეგულაცია ხორციელდება სოციალური კონტექსტის ფარგლებში და უმნიშვნელოვანესია ამ დროს მშობლის ან სხვა მზრუნველების ჩართულობა, რომლებიც ეხმარებიან ბავშვის ემოციური რეგულაციის, ემოციის დარეგულირებაში და შესაბამისი ოპტიმალური დონის შენარჩუნებაში. და რა ხდება მაშინ, როდესაც ბავშვს აქვს აუტისტური სპექტრის აშლილობა? ამ დროს მშობლებს ძალიან უჭირთ ხოლმე ბავშვისგან მომდინარე სტიმულების წაკითხვა, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება ისინი იყოს არათანმი, ეს სტიმულები იყოს არათანმიმდევრული, ურთიერთგამომრიცხავი, დამაბნეველი, რაც ართულებს მშობელსა და ბავშვ შორის კომუნიკაციას. მშობელს უძნელდება, რომ გაიგოს კონკრეტულად სად შეიძლება დახმარება ბავშვს და როგორ შეუძლია მას ბავშვის დახმარება. და სწორედ აქ არის ხოლმე მნიშვნელოვანი მშობლის სწორი ინფორმირება ამ საკითხებთან დაკავშირებით. და რეალურად გასათვალისწინებელია აქ რამდენიმე კომპონენტი, იმიტომ რომ ლიტერატურა აჩვენებს, რომ აუტისტური სპექტრის დარღვევის დროს ემოციური რეგულაციის კომპონენტი ერთ-ერთი საბაზისო საჭიროება არის ხოლმე. და ეს გამოწვეულია რამდენიმე ფაქტორით. ერთ-ერთი არის ნეიროფიზიოლოგიური მდგომარეობა, რაც გულისხმობს სხვადასხვა სენსორული სტიმულისადმი ჰიპერ ან ჰიპომგრძნობელობას. რაშიც იგულისხმება, რომ ზოგიერთ ბავშვს შეიძლება გადაჭარბებული რეაქცია ჰქონდეს გარკვეული სტიმულების მიმართ და ზოგიერთ პირიქით სჭირდებოდეს ძლიერი სტიმულაცია იმისთვის, რომ მიიღოს საკმარისი სტიმულები. და მეორე ფაქტორი არის სოციალური სირთულეები, მესამე ფაქტორია მოტორული და მოტორული დაგეგმარების სირთულეები, რაც ვთქვათ მეტაკოგნიტურ და ინობრიულ სირთულეებთან ერთად საერთო ჯამში შეიძლება იმას, რომ ბავშვებს უჭირთ ჩართულობა გარკვეულ აქტივობებში, ყურადღების კონცენტრაცია, ყურადღების გადატანა, ისინი შეიძლება არათანმიმდევრული იყვნენ გარკვეული სენსორული სტიმულების მიმართ და ასე შემდეგ. და ამასთანავე აღსანიშნავია, რომ ზოგჯერ პრობლემური ქცევა, რომელსაც ასე აღწერენ ხოლმე ქცევის ტერმინებში, შეიძლება რეალურად მანიშნებელი იყოს იმის, რომ ბავშვს სჭირდება დახმარება ემოციურ რეგულაციაში და ამ სახის ქცევით იგი ითხოვდეს სწორედ რეგულაციაში დახმარებას. ისევ რომ გავყვეთ ორ მხრივ რეგულაციის განვითარებას, ანუ საწყის ეტაპზე, როგორც უკვე ვახსენეთ, ეს შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, მის კომუნიკაციის ამბავი მშობელსა და ბავშვს შორის, რის გამოც საწყის ეტაპზევე, ასე ვთქვათ, ზიანდება ემოციური რეგულაციის უნარი. შემდგომ ეტაპში, როდესაც ბავშვი უკვე ენობრივი განვითარების საფეხურზე გადადის და მას შეუძლია ენობრივი სტრატეგიები გამოიყენოს, ზოგჯერ ბავშვი მაინც ავლენს ხოლმე, ანუ არ იყენებს ამ ენობრივ სტრატეგიებს. და ეს რეალურად ხდება მაშინ, როდესაც ბავშვი იმყოფება მწვავე დისტრესის მდგომარეობაში, რა დროსაც მისთვის რთულია გამოიყენოს ის ნაცნობი სტრატეგიები, რასაც იყენებს მაშინ, როდესაც იმყოფება აგზნების ოპტიმალურ მდგომარეობაში. და შესაბამისად მნიშვნელოვანია ამის შესახებ ინფორმაცია, რომ რეალურად ბავშვი ამ დროს ვერ გამოიყენებს იმ სტრატეგიებს, რასაც სხვა დროს იყენებს ხოლმე. და ამ დროს სხვა სახის დახმარება უნდა შევთავაზოთ ბავშვს, რასაც ცოტა მოგვიანებით ვიტყვი. და ასევე თვითონ მოთხოვნის ფორმა, როგორი შეიძლება იყოს ეს ბავშვისგან.
ზოგჯერ ჩარტყმა, კბენა ან დაჯახება შეიძლება რეალურად გამოხატავდეს იმას, რომ ბავშვი ჭირდება დახმარება და იგი ამით ითხოვდეს სენსომოტორულ აქტივობებში ჩართვას მშობლის ან სხვა უფროსის მხრიდან და ეს არ იყოს რეალურად ის რთული ქცევა ან პროტესტი, რასაც ხშირად მიაწერენ ხოლმე ამ ქცევას. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში გავითვალისწინოთ ნეიროფიზიოლოგიური ფაქტორები, ანუ ბავშვის გრძნობელობა სხვადასხვა სტიმულების მიმართ და აუცილებლად შესაბამისი რეაქცია მოვახდინოთ ამ ინფორმაციიდან გამომდინარე. რადგან თუ კონკრეტული სტიმული უსიამოვნოა ბავშვისთვის, იგი ეცდება, რომ თავი აარიდოს აქტივობას და რეალურად ამას იმიტომ აკეთებს, რომ ეს მისთვის ფიზიოლოგიურ დონეზე უსიამოვნო სიტუაციაა. Და რა შეეხება თვითრეგულაციური უნარების განვითარებას, აქაც რამდენიმე ფაქტორია გამოსაყოფი და პირველ რიგში ისევ ნეიროფიზიოლოგიური ფაქტორები, ანუ ამ სენსორულ სტიმულებთან დაკავშირებული ფაქტორები, რადგან ყოველ კონკრეტულ სიტუაციაში მისი ნეიროფიზიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ბავშვმა შეიძლება სხვადასხვა გვარად აღიქვას და სხვადასხვა რეაქცია ჰქონდეს განსხვავებულ ერთ და იგივე სტიმულზე. მაგალითად, ბავშვი, რომელიც შეხებისადმი იმყოფება მაღალ მგრძნობელობის, ასე ვთქვათ, ფაზაში, მან შემთხვევითი დაჯახება შეიძლება აღიქვას როგორც უსიამოვნო სტიმული და გაერიდოს სიტუაციას, ან მოაწყოს ტანტრუმი მაგალითად. რაც რეალურად ხდება, იმიტომ რომ ეს მისთვის ფიზიოლოგიურ დონეზე არ იყო სასიამოვნო სტიმული და მას უჭირს ამ დროს მისი ემოციური ფონის დარეგულირება. და შედარებით თქვათ თვითრეგულაციის სტრატეგიებში, შედარებით მოზრდილას აქში, როდესაც ენობრივ განვითარების საფეხურზეა ბავშვი, ამ დროს მისთვის სოციალური სირთულეებიდან გამომდინარე რთულია ხოლმე აღიქვას არავერბალური მანიშნებლები სხვა ადამიანებიდან მომდინარე და შესაბამისად რთული იყოს მისთვის ამ არავერბალური მანიშნებლების გაშინაგნება და შესაბამისად საკუთარი ქცევის ცვლილება სხვა ადამიანის ემოციაზე დაყრდნობით და სხვა ადამიანისგან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით. Და აქვე გასათვალისწინებელია სოციალური კომუნიკაციური სირთულეები, რა დროსაც აუცილებელია ბავშვს დავეხმაროთ, რომ შეძლოს კონკრეტული ემოციის იდენტიფიცირება, მისი სახელდება და ასე შემდეგ. Და აქვე გასათვალისწინებელია ასევე ბავშვის უკვე შემდგომი, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ, მექანიკური ასოციაციური მეხსიერება, რომელიც მარტივად უყალიბდება გარკვეული სტიმულების მიმართ. და ეს შეიძლება იყოს მაგალითად კონკრეტული ადამიანი, კონკრეტული მოვლენა, ან კონკრეტული ოთახი თუნდაც და ლიტერატურაში მაგალითად აღწერილია ერთ-ერთი საინტერესო შემთხვევა, როდესაც რესურს ოთახში შესვლისას ბავშვს დაარტყა დენმა და ეს იმდენად უსიამოვნო სტიმული იყო ბავშვისთვის, რომ როდესაც ამ ოთახთან 8 მეტრის სიახლოვესაც კი აღმოჩნდებოდა, იგი ავლენდა საკმაოდ დისტრესულ მდგომარეობას, უსიამოვნო რეაქციას და იმდენად მარტივად ყალიბდება ეს მექანიკური ასოციაციური მეხსიერება კონკრეტული მოვლენების, ადამიანების თუ შენობების მიმართ, რომ შემდეგ რთულია იმუშაო უკვე ჩამოყალიბებულ ემოციურ ასოციაციებზე, ასე ვთქვათ, რაც აუცილებლად გასათვალისწინებელია ხოლმე, როდესაც მუშაობთ ბავშვებთან, რომლებსაც აქვთ აუტიზმის სპექტრის დარღვევა. Და ყველაფერი ეს ერთად კომბინაციაში იზრება იმას, რომ როგორც უკვე აღვნიშნე, მწვავე დისრეგულაციის დროს ბავშვისთვის რთულია გამოიყენოს ის სტრატეგიები, რომლებსაც სხვა დროს, ანუ ოპტიმალური აღნების სიტუაციაში იყენებს ხოლმე. ეს კიდე უფრო დამავნებელია ხოლმე, თუნდაც მშობლების, თუნდაც სპეციალისტებისთვის, იმიტომ რომ მათ იციან, რომ ბავშვს აქვს უნარი გამოიყენოს ენობრივი სტრატეგიები, მოითხოვოს დახმარება ვერბალურად, როდესაც ეს მას სჭირდება და ასე შემდეგ. და სწორედ ამიტომ არის ჩვენი როლი ამ შემთხვევაში ნებისმიერი ადამიანის, ვისაც აქვს შეხება ბავშვებთან მსგავსი სირთულეებით, რომ დავეხმაროთ მათ, როდესაც ისინი იმყოფებიან მწვავე დისრეგულაციის მდგომარეობაში. და ეს გულისხმობს იმას, რომ როდესაც ვატყობთ, რომ ბავშვი გადადის დისრეგულაციის მდგომარეობაში, ასე ვთქვათ, და განიცდის სტრეს, ეს აუცილებლად ვიზუალურად შესამჩნევია ხოლმე, როდესაც ბავშვი ცკმუტავს ან გამოხატავს განსხვავებულ რეაქციებს,
ამ დროს დავეხმაროთ მას იმით, რომ გავამარტივოთ ის ამოცანა, რაც არის კონცენტრირებული, ან მივაწოდოთ თქვა დასურათებული აქტივობის ბიჯები, რაც რეალურად არის ისენობრივი სტრატეგიები, რასაც ბავშვები იყენებენ ხოლმე. მაგრამ თუ ატყობთ, რომ ეს სტრატეგიებიც არამართლებს და ბავშვი უჭირს ამ თავისი ოპტიმალური აგზნების დონის მიღწევა, ამ შემთხვევაში შეიძლება საჭირო გახდეს აქტივობის შეწყვეტა და ბავშვის ჩართვა სენსომოტორულ და მოტორულ აქტივობებში. Da ristvis aris es qualoferi saqiro. Realurad ertirazets vilaparaket, rom es aris sabazisso protsessi, romelits saputsod udevs svadasva unaris ganvitarebas, romelits qovultkhiuri tskhovrebashi chartulobistvis aris saqiro, igive quradgeba, sotsialo-emotsiuri ganvitareba, kommunikatsia da ase shemdeg. Da erti aseti terminia psikhologiuri chartuloba, romelits gulisqvabs aktivobase kontsentrirebas da mishnoba araqs es aktivoba an sakmianoba და ვარქვათ იქნება სოციალური თუ არასოციალური, რომ ბავშვმა შეძლოს ყურადღების კონცენტრაცია ამ საქმიანობაზე და ეს აქტივობა მისთვის იყოს სასიამოვნო, მიიღოს კმაყოფილების გრძნობა, კონდეს მოტივაცია და კონდეს მიღწევის გრძნობა, რაც საერთო ჯამში გავლენას ახდენს ადამიანის ცხოვრების ხარისხზე. ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა ემოციურ რეგულაციასთან დაკავშირებით, საკმაოდ ფართო თემა, რომელიც რთულია ჩაატიო მოკლე მონაკვეთში, მაგრამ იმედი მაქვს, რომ დაგეხმარეთ გარკვეულწილად ჩარჩოს შექმნაში ან უფრო გაფართოებაში, რომ თქვენ თვითონაც შეძლოთ გარკვეული იდეების გენერირება და თქვენ თვითონაც მოფიქრება გარკვეული სტრატეგიების, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორად აღიქვათ ხოლმე ბავშვისგან მომდინარე სიგნალები და შესაბამისად ვეცადოთ, რომ დავეხმაროთ ბავშვს, რომ იყოს მაქსიმალურად ეფექტურად ჩართული სხვადასხვა აქტივობაში. ძალიან დიდი მადლობა მოსმენისთვის, დაგემშვიდობებით.